ლაილაი წარმოგიდგენთ პროგრამას ინფორმატორი. მოგესალმებით კიდევ ერთხელ და გთავაზობთ ინფორმატორის ყველაზე ვრცელ გამოშვებას ქართველი და უცხოელი ვარსკვლავების შესახებ კომპანია ყაზბეგთან და ლაილაისთან ერთად. ქრისტინა იმედაძემ გადაწყვიტა ასტუდიოს სიმღერა ქართულად ეთარგმნა და ჩაეწერა კიდეც. უფრო მეტიც ამ სიმღერაზე ვიდეო კლიპს იღებს, რომლის რეჟისორებიც არიან ბეზო სოლომონაშვილი და ზვიად ალხანაიძე. ესო ფეხები ჩას მაგას მე ამგა ჩემ ეს სიმღერა არის უკვე არსებული ასტუდიოს ერთ-ერთი სიმღერის ახალი ვარიანტი, რომელიც გააკეთა ნინო ჩხიკვაძემ, არის ესეთი კომპოზიტორი. ეს არ არის ერთ-ერთი გადმოღებული, რაღაც მელოდია არის ცოტა შეცვლილი და ნინომ დამეხმარა მის. ეს სიმღერა პირველად მოვისმინე, ერთ ისეთ ადგილას, რომელიც ძალიან კარგად დაამახსოვრდა და ძალიან შემიყვარდა. იმის მერე ბევრ სხვადასხვა ადგილას იყო ჩართული, რომლებიც ამ სიმღერასთან ერთად დამამახსოვრდა. და უბრალოდ ვიცი, რომ ამ სიმღერას რამდენიმე ადამიანი რომ მოусმენს, იმასაც რაღაცები გაახსენდებათ იმათაც. მარტივი იდეა არის, რომ ქრისტინა იმედაძე უნდა იყოს ძალიან მიმზიდველი ამ კლიპში. კი, აქაო, მაგიტოვა. ვცდილობთ, რომ მივიყვანოთ ყველაფერი იქამდე, რომ შევქმნათ რაღაცა ორიგინალური გარემო, განწყობა შევქმნათ ორიგინალური, ისეთი უცხო განწყობა და თვითონ კრისტინას რაღაცა სხვადასხვა სახეები გავაკეთოთ, ისეთი რომელიც ესეთი რა ზოგადად, საერთოდ ზოგადად იგრძნობა რაღაც ესეთი მიმზიდველი სექსუალური ქალი. იმდენად კარგი რეჟისორები არიან, რომ მე არაფერს გაკეთება არ დამჭირდა, იმიტომ რომ ჩვეულებრივ ნიჭიერი ადამიანები არიან და რაც მომიტანეს უკვე იმდენად როგორ ვთქვა, სრულყოფილი და კარგი იყო, რომ მე არც გამჩენია სრული, რომ რაღაც შემეცვალა და კლიპში ვარ მხოლოდ და მხოლოდ მე. რაც დავხატეთ საბედნიეროდ ვიღებთ იმ შედეგს. დეკორაცია გამოგვივიდა ზუსტად ისეთი, როგორიც გვინდოდა და კრისტინაც იგივე ფორმაშია და ისევ ისეთი ლამაზია, როგორც ყოველთვის იყო. მაკიაჟს მიკეთებს მაკა შავერდაშვილი და აი ხო ხედავ როგორი მაგარი მაკიაჟი მაქვს. მესამე დღე ვიღებ და მე მგონი კიდე 2 დღე დარჩა. ხვალ გვაქვს განსაკუთრებული დღე. ჩვენთვის ერთგვარი ექსპერიმენტი იქნება, ხვალ რასაც გავაკეთებთ და შემდეგ ბოლო დღეს იქნება უკვე ყველაფერი ის რაც მოგჩებათ, კუწუ რაღაცები უკვე დავამთავრეთ ბოლომდე. როგორც იცით, ახალი წლის ღამეს 31 დეკემბერს საახალწლო ღონისძიებებთან ერთად მოეწყო აუქციონი და მისგან შემოსული თანხით ქართული შოუ-ბიზნესის ერთმა ნაწილმა სხვადასხვა ნივთი იყიდა, რომელიც ბორჯომის ბავშვთა სახლს გადასცა. ჩამოგიტანეთ საკვების გარდა ტელევიზორი, დიდი და მუსიკალური ცენტრი.
საახალწლო პროექტში, რომლის ერთ-ერთი ნაწილიც იყო აუქციონი, ცნობილი ადამიანების ნივთები იყიდებოდა. აი ამ აუქციონზე შემოსული თანხებით, კონკრეტულად აუქციონის ორგანიზატორმაც და მთელი პროექტის ორგანიზატორებმაც გადავწყვიტეთ, რომ დავხმარებოდით აი ამ სახით ბავშვებს და ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი საქმე გაკეთდა. ის რა ფინანსური საშუალებაც მოგვცა აუქციონზე გაყიდულმა ნივთებმა. გამოვიყენეთ და ჩამოუტანეთ ტექნიკაც და ჩამოუტანეთ საკვებიც და რა ვიცი, რაც შევძელით ყველაფერს მოუყარეთ თავი. არ შემიძლია არ ვთქვა ყველა იმ ადამიანის მიმართ ძალიან დიდი მადლობა, ვინც ამ აუქციონის ჩატარებაში დამეხმარა, ასევე ვინც შემოწირა ნივთი ყველა იმ ცნობილ ადამიანს. მართლა ძალიან ბედნიერი ვარ და ამ ბავშვების ბედნიერ თვალებს რო უყურებ, მე კიდევ ერთხელ წმუნდები და მიჩნდება სურვილი, რომ ალბათ ყველა ადამიანმა თუ კი ვინმეს აქვს იმის საშუალება, რომ მათთვის რაღაც თუნდაც მცირეოდენი თანხა გაიმეტოს, მე მგონი ღირს მათი ბედნიერი თვალების დასანახად ამის გაკეთება. ქართული შოუ ბიზნესის პატარა წარმომადგენელი საუბარია სალომე გასვიანზე დიდი გეგმებით დიდ შოუ ბიზნესში იკაფავს გზას. როგორც გახსოვთ, ჯერ კიდევ შარშან ის ამერიკიდან 6 ახალი ვიდეოკლიპით და სიმღერით დაბრუნდა. ინფორმატორიდან ისიც გემახსოვრებათ, რომ ის ამჯერადაც ამერიკაში იმყოფება და ლოს-ანჯელესის სამსახიობო ოსტატობის კერძო სკოლაში სწავლობს. როგორც ჩვენთვის გახდა ცნობილი სალომეს ამერიკელმა პროდიუსერმა მაკნამარამ, რომელიც ახლა სწორედ იმ სტუდიაში მუშაობს, რომელშიც თავის დროზე ლეგენდარული ჩარლი ჩაპლინი მუშაობდა, სალომეს ვიდეოკლიპების DVD ჩანაწერები გაუგზავნა თითქმის ყველა ცნობილ პროდიუსერს. და ამას იმხელა გამოხმაურება მოჰყვა, რომ მაკნამარა უახლოეს დღეებში სალომეს უკეთ გაცნობის მიზნით გეგმავს გამართოს გრანდიოზული შოუ კონცერტი, სადაც სალომე რა თქმა უნდა ცოცხლად შეასრულებს თავის სიმღერებს. როგორც გავიგეთ, ინტერესი სალომეს მიმართ იმდენად დიდია, რომ აღიარება და წარმატება გარანტირებული აქვს. ჩვენ რა თქმა უნდა ვუსურვებთ სალომეს წინსვლას შემოქმედებაში და მოუთმენლად ველით მისგან სიახლეებს. წიგნის სახლში ორი ახალი წიგნის პრეზენტაცია მოეწყო. ესენია რომაელი პოეტის კატულოსის 33 ლექსი, რომელიც ქართულად მანანა ღარიბაშვილმა თარგმნა და პენელოპეს ანტიკური სამყაროს ქალთა პორტრეტები, რომლებიც ასევე ნანა ტონიამ და ქეთევა ნადარეიშვილმა თარგმნეს. ოცდათამეტ ლექსი ესე ქვია, შევარჩიე ყველაზე უფრო ლირიკული ლექსები რომაელი პოეტის გაიუს ვალერიუს კატულუსის თარგმანი ლათინურიდან, რომელსაც მე ვაკეთებდი ძალიან დიდი ხნის მანძილზე. მეორე წიგნი არის ანტიკური სამყაროს ქალთა პორტრეტები. ეს წიგნი შედგება რამოდენიმე ნაწილისაგან. არის ერთი ნაწილი არის პოეტი ქალები ანტიკურობის საფოდან დაწყებული, ძალიან ცნობილი ქალები. მეორე ნაწილი არის ქალები საზოგადო სარბიელზე, სადაც ალექსანდრე მაკედონელის დედით დაწყებული, დამთავრებული რომის უკანასკნელი იმპერატრისამდე ყველა სახეებია. მესამე ნაწილი არის ქალები, რომლებიც უყვარდათ. ეს არის ცოტა ლირიული ნაწილი, მაგრამ მკითხველისთვის საინტერესო და დამაინტრიგებელი. არ არსებობდა საქართველოში ესეთი წიგნი და ჩვენ გვინდოდა რომ ყოველ მხრივ ყოფილიყო ქალის პოტენციალი წარმოჩენილი, როგორც შემოქმედებითი, ისე პოლიტიკური. ხშირად მისვამენ კითხვას, განსხვავდებიან თუ არა ანტიკური სამყაროს ქალები თანამედროვე ქალებისაგან. არ განსხვავდებიან. ისინი ზუსტად ისევე ფიქრობდნენ, ისევე აზროვნებდნენ, ისევე უყვარდათ იმ ქალებს, როგორც თანამედროვე ქალებს. ზუსტად ისევე იბრძოდნენ უფლებებისათვის, როგორც თანამედროვე სამყაროში. ასე რომ ეს წიგნი მე მგონი დააინტერესებს ქართველ მკითხველს ძალიან. ლაილაი წარმოგიდგენთ პროგრამას ინფორმატორი.